ფოთში დასუფთავების მორიგი აქცია გაიმართა. ამჯერად მასში ფოთის მუნიციპალიტეტის, მერის, კულტურის ძეგლთა დაცვის, სკოლამდელი და სკოლის გარეშე აღზრდის დაწესებულებების კოორდინაციის, მერის შიდა აუდიტის, სამხედრო აღრიცხვის, გაწვევის და მობილიზაციის სამსახურების თანამშრომლები ჩაერთნენ. ქალაქში მერის ინიციატივით მიმდინარეობს დასუფთავების აქცია. დღეს სამი სამსახური იღებს მონაწილეობას და მე გახლავთ კულტურის სამსახურის წარმომადგენელი, მივესალმებით ესეთ აქციებს და ვფიქრობთ, რომ კარგი ინიციატივაა და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველამ უნდა მოუაროთ საკუთარ ქალაქს და არ დავანაგვიანოთ. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერის ინიციატივით ტარდება ჩვენ ქალაქში დასუფთავების აქცია. ეს ყოველ შაბათობას მოიცავს 11-ვე სამსახური ჩართული ამ დასუფთავების აქციაში და მინდა ეს ჩვენი მალთაყვის უბანი, ჩვენი ქალაქი მოწესრიგდეს დასუფთავებას, რომ სუფთა ქალაქად იყოს ჩვენი ქალაქი წარმოჩინებული. ჩვენ ვასუფთავებთ ამჟამად მალთაყვის უბანს, რომელივე აუდიტის სამსახური არის ჩართული და მინდა ქალაქის დასუფთავება. მე მინდა ყველა ქალაქს მოვუწოდო ქალაქელებს, რომ ეს ამ აქციაში იყოს ჩართულები და ყველა თავიანთი საქმე ვაგადოთ ჩვენი ქალაქის დასუფთავებისთვის. დასუფთავების აქციის მიზანია ქალაქში სუფთა გარემოს შენარჩუნება.